დამელოდე და სულ რამდენიმე წამში გაიგებთ თუ რატომ წერია ეს რიცხვი აქ. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ნადარაია, თქვენ უყურებთ დისტილერიას ვისკი და სხვას. ეს კი არის ედრადაუერის ვისკი, რომელიც ზუსტად ერთი წლის წინ გამოჩნდა საქართველოში და სპეციალურად საქართველოსთვის ჩამოვასხვევინეთ შოტლანდიაში. ედრადაუერი 12 წლის დაძველებით, რომელიც სპეციალურად საქართველოსთვის ჩამოისხა შოტლანდიაში ედრადაუერის დისტილერიაში. ჩვენ თვითონ შევარჩიეთ კასრი. ვისკი ძველდებოდა 12 წლის განმავლობაში ოლოროსოს ხერესის ტიპის შერის კასრში. სულ გამოვიდა 660 ბოთლი ერთი კასრიდან ჩამოისხა 57.4% ალკოჰოლით კასრის სიმაგრის, ანუ გაზავების გარეშე, ფერი ნატურალური, ზუსტად ისეთი როგორც კასრმა მოგვცა და რა თქმა უნდა ფილტრაციის გარეშე. აბსოლუტურად ნატურალური ვისკი, ზუსტად ისეთი, როგორიც უნდა იყოს ნამდვილი ვისკი. უკვე ძალიან ბევრმა თქვენთაგანმა გასინჯა ეს ვისკი, ვიცი რომ ძალიან მოგწონთ და ამ მომენტისთვის დარჩენილია ზუსტად 100 ბოთლი. თუმცა დადგა მომენტი, რომ დარჩეს კიდევ უფრო ნაკლები და იყოს 99 ბოთლი ამიერიდან ხელმისაწვდომი. აბა თქვენ გაგიმარჯვებთ.